საწმინდის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში თავისუფლებისთვის მებრძოლი ეროვნული გმირის ქაქუცა ჩოლოყაშვილის საფლავი გვირგვინით დღეს ლეიბორისტული პარტიის ლიდერებმა შეამკეს. შალვანა თელოშვილმა მის ხსოვნას პატივი პარტიის წევრებთან ერთად მიაგო 1921 წლის 25 თებერვლის მოვლენებიდან 99 წლის თავზე. შალვანა თელოშვილმა საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ მებრძოლი საქართველოს ეროვნული გმირის მნიშვნელობაზე ისაუბრა და თქვა, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილი დღესაც მაგალითი უნდა იყოს, რადგან საქართველოს ოკუპაცია და რუსეთის აგრესია ისევ გრძელდება. არ დარჩა საქართველოში სოფელი, ტყე, ჭალა და უბანი, სადაც მან არ შექმნა შეფიცულთა რაზმები, ხოლო უცხოეთში ემიგრაციის შემდეგ კვლავ ცხოვრობდა საქართველოთი და როდესაც ქაიხოს რომ იხილა პარიზის ერთ-ერთ რესტორანში, მოქეიფე საქართველოს მთავრობა, რომელიც აი აქედან წაღებული ეროვნული სიმდიდრით ახერხებდა პარიზში დროსტარებას, მან, როგორც ცნობილია, ამ სუფრის თამადა კარგად გალახა. და აი ასე პოლიტიკურად გასალახია ის ხელისუფლება დღეს, რომელიც საქართველოს ეროვნულ სიმდიდრეს, ჩვენს რესურსებს, ასევე აგრიალებს და ფლანგავს პარიზის თუ ჰონკონგის რესტორნებში. ანუ ქაიხოს რო ჩოლოყაშვილი ჩვენი მომავალია, ჩვენი გზა, მან მოგცვა მაგალითი, როგორ ვებრძოლოთ შიდა და გარე ოკუპაციას.